ეს ის მომენტია, როდესაც აუცილებლად უნდა აყვე. ყველა საუკეთესო მოგონება გახსენდება. თქვი არაჩვეულებრივ განწყობაზე, ნუ სხვა რა უნდა გინდოდეს? მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმარი. ოღონდ სხვანაირად მინდა წარმოვადგინო. მართალია არ დავაცადე მას გამარჯობის თქმა, მაგრამ გეტყვით რომ ჩვენთვის საყვარელი რუსა მორჩილაძე თავიდან მისი ცხოვრება დაიწყო ძალიან საინტერესოდ. მაშინ არ ვიცი რა თვლიდა, თვითონ გეტყვის ამ ყველაფერზე პასუხს. მერიტონ ბალანჩივაძის სახელობის მესამე სამუსიკო სასწავლებლიდან დაიწყო ყველაფერი, შემდეგ უკვე ანუსა რაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო სასწავლებელი, სხვათა შორის კონსერვატორია უფრო სწორედ. ერთი წლის იყო დაახლოებით, როდესაც სცენაზე გამოვიდა და 6 წლიდან პროფესიულ სცენას უკვე შეეჭიდა და არ გაჩერებულა. ათასობით მუსიკა აჩუქა ქართულ ესტრადას, მისი შემოქმედების 80%-ზე მეტი ჰიტია და მუდმივად ანებიურებს გულშემატკივრებს სიახლეებით. უდიდესი წვლილი აქვე მინდა აღნიშნო და წილი მუსიკალური კუთხით განვითარებაში რუსას ბიძას, ყველასთვის ცნობილ ლოტბარს ომარ კელაპტრიშვილს მიუძღვის, მისი თხოვნი ჩააბარა სწორედ მუსიკალურ სასწავლებელში. ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი რუსა მორჩილაძე. ამოისუნთქი, მაგრამ კიდევ ბევრი მაქვს ალაპარაკო. გამარჯობა, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა. კომპლიმენტის გარეშე არ დავიწყებ აქ საუბარს, იმიტომ რომ მიმაჩნია ეს სივრცე ჩემს ოჯახად, ესე ვთქვათ, და ძალიან მიყვარს ყველა თანამშრომელი და აქაურობა. და ყველაფრისთვის ყოველთვის მადლობას გადაგიხდით, რაც თქვენ ჩვენ უნდა გადავიხადოთ. ბევრი მადლობა იმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველა ნამუშევარი შეეხეს. ორმხრივი სიყვარული და ესეთი პატივისცემა იყო ჩვენ შორის ყოველთვის, და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა თითოეულ თანამშრომელს. რა ჩემი ბიოგრაფიით დაინტერესებულ ხარ? კიდე მინდა ბევრი თქო. ფესტივალები, კონცერტები, კონკურსები, მრავალი ოქროს მედალი, ლაურეატის წოდება, ამ ყველაფრის დეტალურად მოყოლას ნამდვილად აღარ ვაპირებ, იმიტომ რომ შორს წამიყვანს. აქტიური და დატვირთული ბავშვობა ქონდა, დედა ზრუნავდა ყოველთვის, როგორც მე ვიცი, და მაგარი დედა ყავს. იმის დროც არ ქონდათ, რომ თქვა სახლში გეკვებათ, ხშირ შემთხვევაში იმდენად გადარბენებზე იყავით, აი ამ ძალიან ბევრ წრეზე სიარულის გამო და ძალიან ბევრ კორიფეებთან გიმუშავია და მქონია შეხება გიაყანჩელს, ჯანოკახიძეს, რობერტ სტურუას და ასე და ასე შემდეგ. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ფილმშიც არის რუსა გადაღებული და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მომღერლისთვის დაგიწერია ნამუშევრები. 4000-ზე მეტი სიმღერა თუ აქვს. ხო, ნუ ამაზე აღარ კონკრეტდები არასდროს, იმიტომ რომ მეც მაღიზიანებს უკვე ეს რიცხვი და წარმოვიდგენია ალბათ ხალხი ფიქრობს, რომ ნუ ცოტა არ არის ეს ნორმალური. რუსა, როგორც მე ვიცი, საინტერესო და სწორი ენერგეტიკის მუსიკა გიყვარს და სწორედ ასეთ მუსიკას ქმნიდი, იქმნებოდა ასეთი მუსიკა კვარტეტ თოლიაში და სწორედ აი ამ პერიოდში გაიცანი ლელა წურწუმია, რასაც მრავალი დუეტი და ახალი სიმღერები მოყვა. თოლიამ კი პირველად ეს სიმღერა „იები“ კონკრეტულად მინდა აღნიშნო, ნინო ქათამაძის სავიზიტო ბარათად იქცა და ესეც შენ გეკუთვნის. მოკლედ შენი შემოქმედება დახუნძლულია ჰიტებით, როგორც აღნიშნე, და განსაკუთრებულ ბულ მომღერლებთან გაკავშირებს მთელი შენი ამდენწლიანი გამოცდილება და მუშაობა. მომღერალი, მუსიკოსი, კომპოზიტორი, რა ვიცი, ავტორ შემსრულებელი, ყველაფერი შემიძლია შენზე ვთქვა, მაგრამ მაინც კომპოზიტორი თუ მომღერალი, თუ მუსიკოსი? შენ თვითონ რას უწოდებ? სანამ ამ კითხვაზე გაგცემ პასუხს, მე მინდა ცოტა ესე რბილად შევიჭრა ბიოგრაფიულ ჩამონათვალში, ხო? ესე იგი, სულ ორი სიტყვით რო არ მოგაწყინოთ თავი, ესე იგი ჩემი ესე ვთქვათ მოღვაწეობა, თუ ხმამაყანა თქვი, არ გამომივა, არ დაიწყო მუსიკალური სასწავლებლიდან, ჩემი ოჯახიდან დაიწყო, სადაც ყველა მღერის, ჩემი ნათესავებიდან, ჩემი ბიძებიდან, ჩემი ბებია ფანტასტიკური რუსაბებოსგან, ჩემი ბაბუასგან, მეორე ბებია ლუბასგან და мама ჩემი, რომელიცა ჩემი ძმა ფანტასტიკურად მღერიან. ჩვენს ოჯახში იყო ეს ინა პლანზე, ესე იგი სიმღერა და ზოგადად ესე იგი მომხენა და სიმღერა და ცეკვა. ძალიან მიდრეკილები ვართ, ესე ვთქვა, თელი სანათესაო და 6 წლიდან, 5 წლიდან, 4 წლიდანაც კი სცენაზე ვდგავარ და როგორც სოლისტი, ისე მღერი, მე სასკოლო ოლიმპიადები მე ჩავაბარე მეოთხე მუსიკალურ სკოლაში, სადაც ფორტეპიანოს კლასი გავერე ფანტასტიკურ მზიათევზაძესთან. ეხლა რატომ მინდა იცი ამას ხაზი გაუსვა? მართლა გენიალური პედაგოგები მყავდა, ალბათ ეს არის რაც რითიც შემიძლია ვიტრაბა, ხო? მყავდა ლენა არაქელოვა, მყავდა მორის მარიამული, მყავდა ყველა მაგარი პროფესიონალი. შემდეგ მოხდი კოტე მშვიდობაძესთან ომარ კელატრიშვილის მეშვეობით, იქ არაჩვეულებრივი პედაგოგები მასწავლიდნენ მუსიკალურში, შემდეგ ლიალომიაშვილთან დირიჟორობა და გივი მუნჯიშვილთან, ბატონ გივისთან და
ნუ ოპერაში ძალიან ბევრი წელი დაარს მუსიკაში ვიმღერე ბავშვობაში, აი სწორედ ამ კორიფებთან, ყანჩელთან, ჯანო, მუსიკისა და დრამის თეატრი გამომრჩა, რომ თანამშრომლობდა. ამასაც გეტყვით ორ სიტყვას, რობერტურა იყო იქ, რომელსაც ვეძახით მაესტრო რობერტს, მახსოვს ბავშვობაში და ეს ყველაფერი ძალიან ლამაზი ისტორიებია და რაღაცა დალექილია ჩემს გულში და ჩემს ტვინში. და რა თქმა უნდა კვალი დატოვა ამ ყველაფერმა. ეს ხო ხვდები რაღაცა რო ეხები ესეთ ხარისხიანს, შეწორდები მე ხარისხზე და აღარაზრდებ თავისუფლებას, რომ ესე თამასა ჩამოწიო. ხო და რაც შეეხება მუსიკისა და დრამის თეატრს, ეს ჩემი სიყვარული, ამაზე ადვილად ვერ ვისაუბრებ. ეს არის დოი, რომელიც არის ჩემი, აი ჩემი ნაწილი. ეს არის ჩემი ძმაზე უბრო საყვარელი რო გეყოლება ადამიანი, აი ესეთი. ერთად მუშაობთ, ერთად განვიცდით დიდ ბედნიერებას ამ მუშაობით და ერთად ვტკბებით მერე წარმატებით ხოლმე. რაც ერთად გაგვიკეთებია ნამდვილად. მეც მინდა ვისარგებლო ეთერი და მოვეფერო მას, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მთელი მისი ოჯახი. რა შეიძლება პროფესიას თავიდანვე ვიკითხეთ, ჩვენ ცოტა ხანში გავარკვევთ, აი სიმღერა უფრო მნიშვნელოვანია თუ ამ ყველაფერზე მუშაობა. მე როგორც მომღერალმა ესე დავიწყე ჩემი ცხოვრება, რაც თავალი გავახილე და რაც მახსოვს ჩემი თავი. სიმღერი ხას კამზე მაყენებდნენ ხანის, ხანის მე თვითონ ვაწყობდი, ნუ ეს ხო იცი საბავშვო ამბები, კონცერტები ფარდა გადაწიეთ, 20 თეთრი, 20 კაპიკი ბილეთი თუ რაღაცა. სუ იყო ეს ამბავი. მე ძალიან აქტიური ვიყავი ბახშიც, ესე იგი ერთადერთი რაც არ ვიცოდი და არ შემეძლო, ეს არის ცეკვა. მახსოვს დედაჩემმა მიმიყვანა ცეკვაზე ჩემი მეგობრის დედასთან და როცა დამსწრები მოდიოდნენ მაშინ, გვესწრებოდნენ და არ ვიცი რატო, არ ვიცი ესეთი პრაქტიკა არსებობდა, რომ დღეს დამსწრები ყავს თუ რაღაცა და რომ მოვიდოდნენ ეს დამსწრები, მეტყოდა მასწავლებელი რუსა შენ დაჭიკი და რომ წავლენ მე რატიკი. ეს როგორი რთული რამ არის, ანა? ნუ არ გამომივიდა ცეკვა რა. მაგრამ ძალიან გინდო და ყოველთვის მე პროექტში ხომ მიიღე მონაწილეობა კონკრეტულად, არა როგორც მოცეკვავე, მაგრამ მე გავაკეთე ცეკვავე ვარსკვლავები. მე ხუთე სეზონი. ეს ისეთი ცეკვა იყო, რომ ეს სადღაც ბავშვობიდან მოდიოდა, მე გონი სიამოვნებითაც დაჩახდი. ეს ტური სუხიშვილების მე შემიძლია ვიტრაბა ხო ამით და ხმამაღლა გამოვაცხადო, რომ ჩემი დაჟინებული თხოვნით შემოვიდა ქართული ნაციონალური ამ პროექტში. მე ვამბობდი, რომ თუ არ იქნება ქართული ტური, მე არ მოვკიდებ ამას ხელს, იმიტომ რომ მაშინ ძალიან არ იყო მოდაში ეს ევროპული ცეკვები, ეს სამეჯლისო ცეკვა, პარკეტის ცეკვა. არ იყო ეს საქართველოში ფეხმოკიდებული და მე გონა, რომ ხალხი ვერ გაიგებდა და ესეთი მინდოდა შეგვეპარებინა ქართული ტური, რომელიც დარჩა და მინდა გითხრათ, რომ სხვა ქვეყნებშიც, პატარა ქვეყნებშიც გადაიღეს ეს პრაქტიკა და ნაციონალური ტური გააკეთეს. მოდი პროექტებზე ავლაპარაკდით და ვიტყვი, რომ 95 და 96 წლებში საზოგადოებრივ მაუწყებელზე გადაცემა ოქროს მუზა და იდეა მუსიკალურ პროდიუსერად მუშაობდი, ასევე სლავური ბაზარის საქართველოს წარმომადგენელი და პროდიუსერი, როგორც აღნიშნეთ, ცეკვავენ ვარსკვლავების მეხუთე სეზონის პროდიუსერი, მუსიკალური სატელევიზიო პროექტის ვოისის პროდიუსერი, მრავალი გალა კონცერტი და ღონისძიებების შექმნა დიდი წვლილი რომ მიგიწვის როგორც პედაგოგიურ საქმიანობაში, ასევე ბევრი საინტერესო პროექტის იდეის ავტორი ხარ და ქალაქ თბილისის მერის კულტურის სამსახურის მრჩეველი კონსულტანტი კულტურის საკითხებში. ყველაზე ხშირად რა ესე იგი აზრებით მიმართავ ხოლმე მერს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ან რა სიტყვას უმეორებ ხოლმე ყველაზე ხშირად, რომ კულტურა არის კულტურა და მნიშვნელოვანია სხვადასხვა ღონისძიება, აი რა რაზე საუბრობთ ხოლმე? ჩემს კომპეტენციებში შემოდის ერთადად საკონცერტო მოღვაწეობა, მაინც ჩვენი შოუ-ბიზნესის მიმართულება. საახალწლო კონცერტები, დღესასწაულები, თბილისობა, თბილისობა და ასე შემდეგ, დიდი ფორმატის და ასევე პატარა. და მოუკიდებლობის დღე და ასე შემდეგ. გასაგებია კონცერტი. ალბათ ბევრ მსმენელს დაებადება კითხვა კონკრეტულად, როგორ იგეგმება ხოლმე დიდი ღონისძიებები და ყოფილა თუ არა ესეთი შემთხვევა, რომ თქვათ რიგი მომღერლების ნაწყენები ყოფილან იმის გამო, რომ დიდ კონცერტში არ მიუღიათ მონაწილეობა. ანუ ხსმენიათ ოდესმე ესეთი რამ, რომ აი თქვათ მე რატო არა და სხვა რატო იღებს ამ საახალწლო კონცერტში? არაერთ გზის ხსმენია, მაგრამ მე შემიძლია ეს ბიბლიაზე დავდო ხელი და გითხრა, როდესაც არის მე ის ეგი დიდ კონცერტი,
ჩვენი ქვეყანა არ განიცდის ხო დიდ ფუფუნებას და მე შემიძლია ეს გულახდილად ვთქვა, რომ ხანდახან სწორედ ამიტომაც კეთდება კონცერტი, რომ მომღერლები, რომლებიც ზარალდებიან სხვადასხვა მოვლენების გამო, კონკრეტულ შემთხვევაში გულისხმობ ეხა პანდემიას, რომელმაც აი ამ სფეროს ძალიან დაარტყა, ყოველთვის ჩანაფიქრში არის, რომ იმღეროს ყველა მომღერალმა. Ну, რა თქმა უნდა, ხა ეს სიტყვა ყველა აბსოლუტურს არ გულისხმობს თავის თავში, იმიტომ რომ აბსოლუტური დედამიწაზე არაფერი არ არის და ოჰო, ღმერთის გარდა და ანუ იყო რაღაცა თვითოსიები არსებობს. Ა, იცით რა შეასახმე? ხანდახან არის კონცერტი, რომელსაც აქვს კონცეფცია. მესმის? ხანდახან არის ასეთი კონცერტი, მაგალითად თბილისობა, სადაც შენ ესე იგი ვერ შეიყვან, ვერ მოიგონებ ამდენ პერსონაჟს, ან ჯერ ერთი იმას ყავს რეჟისორი, იმას ყავს მუსიკალური ხელმძღვანელი, პროექტის ხელმძღვანელი, რომელმაც უნდა აიყვანოს ამა თუ იმ როლზე, ესა და ეს ესე ხوارე რო 200 კაცი აიყვანო ან 100 ერთ როლზე. ხო ასე ხანდახან 8 ან 9 ადამიანის მეტი არის ხანდახან თეატრალიზებული და სპეციფიური რაღაცა დაადგმა და ასე შემდეგ. აი აქ ქართველების ხასიათი უკვე კარგად ჩანს ხოლმე, რომ ყოველას უნდა მე რატო არ ვარ და ეხა მესმის ყოველასი, მე ძალიან მინდა რომ ყოლა იყოს რეალიზებული. რა თქმა უნდა, მეც მათ რიცხვში ვარ და მეც წყენია თავის დროზე ბევრი რაღაცა და ეხა ძალიან ხშირად წყის ბევრი რამე, მაგრამ ცითრა უნდა ვიყოთ ობიექტურები. რომ მოუყვე იმ ადამიანს შენ რატო არ ხარ, უნდა ეწყინოს. იმდენი რამე უნდა ჩამოუთვალო, როცა ობიექტურად განიხილავ გესმის და ამას რო ვერ აკეთებ, მე რე უხერხულობაში ვარდები. ეხა ძალიან გულახდილი საუბარი გვაქვს, ეხა არ მეგონა რომ ამ კრიტიკულ შეკითხვას შემომიგდები საყვარელო. მე უნდა დამესვა ეს კითხვა და მაგრამ მინდა გითხრა რომ ესე იგი ძირითადად მე ის ეგიდით მე შეგიძლია ისეთ მომღერლებიც მღერია ხოლმე რომლებსაც ესე ხუმრობით რო გითხრა 20 წელია გამოფენებში მონაწილეობა რო აღარ მიუღიათ ხო იცი აგული და ჩვენ მაინც ესეთი ლოიალური მიდგომა გვაქვს და გვინდა რომ მართლაც ვისაც უნდა იმ ღეროს გამოჩნდეს, არ აქვს ამის საშუალება, აი მე ის ეს კონცერტები ამის საშუალებას იძლევა ნამდვილად, აი ყოველგვარი ზედმეტი საუბრის გარეშე. კონცერტებიდან გადავალ კლავინდებურად ჩვენ ოჯახს დავუბრუნდები. არ მითქვამს რომ ფორტუნას ჰიმნის შემქმნელია რუსა მორჩილაძე, ჩვენი წლის სიმღერის დაჯილდოების არაერთგზის ჟიურის წევრი, ამიტომ ამ ყველაფერს მე ისე ვერ დავასრულებდი გადაცემას ამ ყველაფერზე რომ არ მესაუბრა. სიყვარულის ისტორიაზე მინდა ვიკითხვა. ყოველთვის გესმის რომ არსებობს ადამიანი, რომელთანაც 30 წლიანი ურთიერთობა გაკავშირებს. რომელსაც ქვია აჩიკო. და ყავს რუსას ვაჟი უსიმპატიურესი შვილი გეგი, რომელიც გახლავთ გეოლოგი. ხო, სწორი ინფორმაცია მაქვს. არ ვიცი სადმე თუ გითქვამს ამ ყველაფერზე. მოდი მომიყევი სიყვარულის ისტორია, როგორ დაიწყო და მე ვიცი რომ რაღაცა საოცარი ფრაგმენტები არსებობს. რა, აი კონცერტებზე გაცილებდათ ხოლმე და შემდეგ იქ საკონცერტო დარბაზში გხვდებოდათ მეუღლე და ასეთი პერიოდის დროს იყო. აქედან გაგვაცილებდა ყვავილებით, მაშინ მატარებლით დავდიოდით გასტროლებზე. გზადაგზა ეს მატარებელი სადაც ჩერდებოდა, ამოდიოდა საჩუქრები სხვადასხვა ქალაქებში და ბოლოს რო ჩავდიოდით, იქ იყო და დიდი სურპრიზებით და ნამდვილად ძალიან ბობოქარი ესეთი ქარიშხლიანი სიყვარული ქონდა. ბევრი კონფლიქტებით, ბევრი სიყვარულებით, ჩემი ხასიათიც სწორედ აი ამ სიყვარულმა ჩამოაყალიბა სხვათა შორის. ხანდახან ჩამოდიოდა ქალაქში, სადაც კონცერტი გვაქვს და მთელი დარბაზის ბილეთებს შეისყიდიოდა და იჯდეგდა თავის მეგობარს და უტარებდით მაგათ კონცერტს. ყოფილა რამე ისეთი. ეს ძალიან ძველი ისტორიებია და არ ვიცი შენ საიდან იცი. აი ამ სასიყვარულ ურთიერთობებში ყოფილა რამე ისეთი, რომ აი ვთქვათ, გიფიქრია, რომ აი ყველაფერი უნდა დასრულდეს და რაღაცა არაადეკვატური საქციელით ჩაგიდენია. ძალიან ბევრჯერ და მაგებს არ მოუყვები ახლა საქვეყნოდ. ბევრჯერ, ძირითადად არაადეკვატურად ვიქცეოდი, იმიტომ რომ ეგეთი ბობოქარი სიყვარული თავის თავში სწორედ ეგეც აქციელებს გულისხმობს. დავარცხნილი და დალაგებული არ არის ნამდვილი სიყვარული, რა ვიცი, მე ესე მგონია. თუმცა რა თქმა უნდა, ფორმირდება მე დროთა განმავლობაში ყოველ წელს სხვადასხვა ფერსი ძენს ეს სიყვარული და ნელ-ნელა კალაპოჩი დგება, უკვე გარკვეულია ურთიერთობები, უკვე ესე ყველაფერს თავისი ადგილი აქვს მიჩენილი და
სხვანაირია ეს სიყვარული. იყო რამე პროფესია, რაზეც ოცნებობდი და თქვა მეუღლის გამო თქვი უარი, ან ოჯახის გამო, არტისტობა მინდოდა, კი, მინდოდა თეატრალში ამბარებინა და თავიდან მამამ შემიშალა ხელი. Ну, მე ძალიან ზასტოის გივრიმინა. ძველ დროს რუსული სიტყვები. ესე იგი, ხო, მაშინ მე მინდა გითხრა, რომ სიმღერაც და სცენაზე ასვლაც 90-იანებში კარგ ტონად არ ითვლებოდა. და მე ვუფრთხოდი ძალიან, მე უკვე შეყვარებული მყავდა და არ ქონდა, ესე იგი, ეს ფუფუნება და ამის როგორ გითხრა, საშუალება და მეც არ მინდოდა ჩემი ხასიათები და გამომდინარე, რომ ვერ ავირჩიე მოკლედ ეს პროფესია იმ დროის გამო. და შემდეგ ყველაფერი დამშვიდა და დაძმობა ჩვენ ქვეყანაში და ეხა სიამონებით მღერი. შვენიერი. შვენიერი, რაც შეეხება სამსახიობო მონაცემებს, ალბათ არაერთი როლი შემოთავაზება იქნება კიდევ უახლოეს მომავალში, მე ზე ეჭვის დონეზე რაღაც რაღაცები, ვიცი? მე მაინტერესებს ახლა მომღერლებთან, ხო აი უამრავ მომღერალთან გაქვს შეხება. ოდეს მე ყოფილა ისეთი რაღაც, აი ძალიან ახლო მეგობარი და აი სიმღერის გამო ისეთი ამბავი ატეხილა, თუმცა დღეს კლავინდებურად მეგობრობთ. კი, რა თქმა უნდა, ყოფილა ეგეთი შემთხვევები, არ შეიძლება ეს პროფესია, ამ პროფესიაში რბილად და იულად იყო. ყოველას თავისი მკვეთრი ხასიათი აქვს, ყოველას თავისი ამბიცია აქვს, ზოგს საფუძვლიანი, ზოგს უსაფუძვლო და გამოხატვის პრობლემები გვაქვს ქართველებს საერთოდ. ვეჯახებით ხოლმე ამ რეალობას და უბრალოდ უნდა ყველაფერი ლამაზად. დათმობაზე ვინ მიდის ხოლმე, კომპოზიტორი თუ მომღერალი? არასდროს არ მივდიოდი მე დათმობაზე, მაგრამ ეხლა ვისწავლე, რომ ეს ყველაფერი არის ძალიან ადვილად მოსაგვარებელი და არ არის საჭირო ადამიანი დაკარგო, შეგიძლია მეორენაირად დაელაპარაკო და მე როგორც გითხარით, ნიჭიერი გოგო ვარ და შეიძლება ვილაპარაკო სხვადასხვა ენაზე და გამომნახო საერთო ენა ყველასთან. რუსა, ძალიან გიყვარს სახლი, როგორც მე ვიცი. რა თქმა უნდა, სამზარეულოში ფუსფუსიც ამ ყველაფერთან ერთად და გიждდებიან შენს კერძებზე, მეგობრები. თუმცა რაღაცა რო შემოგხედავს ადამიანი იფიქრებს, რომ რაღაც გიყვარს პირიქით კაფეებში სიარული, რაღაცა ღონისძიებების მოწყობა, ნუ ეს ისე და ჩვენი პროფესია ასე თუ ისე. კაფეებში სიარული არ მიყვარს. საერთოდ არსაც სიარული არ მიყვარს. სადაც ბევრი ხალხია და სადაც ითვლება რომ აუცილებლად უნდა წახვიდე, სწორედ იქ არ მივდივარ ყოველთვის, ესე სპეციალურად კი არა, უბრალოდ არ მიყვარს, სახში მიყვარს ყოფნა. ეს ყველაზე ბედნიერი წუთები და ყველაზე დიდი სიამოვნებას განვიცდი სახში, მართლა. თუმცა როგორ, ნუ ხა არის რაღაც სიტუაციები, სადაც უნდა წავიდე ხო კონცერტია, რეპეტიცია, სამსახურია და მაგრამ საღამოობით ერთი სული მაქვს, სახში მივიდე. მეტყვი, სახში ჩვენურად ვერ თობ. ჯერთი ჩემთან მოდიან მეგობრები, რაღაცას გავაკეთებ და მივირთმებს და მე 4 საათამდე არ ვიშლები და საერთაშორისო კარგი ვერანდები მაქვს და ჩემთან ამბობენ რომ შენთან უკვე კაფეო და შვენიერი გარემო. რაც შეიძლება აი ამდენ წლიან მოღვაწეობას, ხო? კომპოზიტორი აი ამდენი წელი, როდესაც წერ უამრავ ნამუშევარს, არის პოპულარული, როგორც აღნიშნე გადაცემის დასაწყისში, ეს შემოსავლიანი საქმე. ანუ ამით იცხოვრებს ადამიანი საქართველოში. ხარ კომპოზიტორი, ძალიან ცნობილი კომპოზიტორი და რა მოგცა აი ამდენი წლის გადასახედიდან? ნუ მოგცა პოპულარობა, ჩვენ არ ვართ ევროპა და მით უმეტეს ამერიკა და საქართველოს არც რუსეთი. რომელიც ისეთი დიდია, რომ ერთი სიმღერა 30 წელი დადის მთელი მხელა ტერიტორიაზე და იყიდება. ჩვენი ბაზარი ძალიან პატარა. ჩვენთან საშუალებები ცოტა, ყველანაირი საშუალება, ფული არ ტრიალებს ამ ბიზნესში. დარბაზებიც კი არ არის ქალაქებში, რომ ჩახვიდე და კონცერტი გააკეთო. ხო, არის ეს პრობლემა ახლა, რა თქმა უნდა. თბილისშიც არის ეს პრობლემა, სხვა ქალაქებში კი არა. და თანაც ქართველებს ძალიან მალე ბეზრდებათ ერთი სიმღერა, ახალი სიმღერა და უცებ გეუბნებიან. არ წერ, ხო ძო, ეხა დავწერე ორი თვის წინ და ეხა როგორ ეხა მაში ესე ჩქარჩქარა არის წერება სიმღერები და ძალიან მალე ბეზრდებათ და ვერ გეტყვი რომ ამ პროფესიით სტაბილურად იცხოვრებ, თქო. ანუ არასტაბილურია ეს ყველაფერი რა. ნამდვილად ასეა. მესმის.
და რაც შეეხება მთავარ ამბავს, რომელსაც მე გადაცემის ბოლოსთვის ვინახავდი, ეს არის 25 სექტემბრის კონცერტი, რუსა მორჩილაძის კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ჩვენთვის საყვარელი მომღერლები, მაგრამ პირველ აჩიკო მეფარიძე, ნოდიკო ტატიშვილი, ნინი ქარსელაძე, ნინო ჩხეიძე, მე, გელა გნოლიძე და თავის გოგონები, ლამაზები და თუ გამოვრჩა ვინმე. მე მგონი არავინ არ გამოვრჩა. აჩიკო მეფარიძე ვთქვით, ლელა წურწუმია ვთქვით, ნუცა ბუზალაძე ვთქვით. ნუცა ბუზალაძე. ნინი ქარსელაძე ვთქვით. ნუცა ბუზალაძე, რა თქმა უნდა. პრინციპში ყველა აღვნიშნეთ. ჩემი ნიჭიერი გოგო. და რაც შეეხება ახალ ვერსიას, რომელსაც ჩვენ ახლა მოვისმენ და პრემიერა შედგება, რადიო პრემიერა ჩვენს ეთერში, მომიყევი როგორ შეიქმნა ეს ყველაფერი. ძალიან ჩქარჩქარა და ძალიან უცბად გადაწყდა. მე და გელა შევხვდით ერთმანეთს გონიოში 5 წუთით, მოვიფიქრეთ და ჩამოვედი რეპეტიციაზე, წარმივსულვარ, აი ესე მივარდით და ეს არის ის ვერსია, რომელიც გადაცემისთვის ესე უცებ-უცებ გაკეთდა. ბევრი არ გვიშრომია და არ გვიშრომია. სოციალურ ქსელში ძალიან დიდი მოწონება აქვს, მე როგორც ხედავ. ახლა შეგვიძლია თვალყური ვადევნოთ. მე არ მაქვს Facebook-ი, მაგრამ მითხრეს, რომ 9 მილიონამდე აქვს მოსმენაო და სასიამოვნოა. იმიტომ რომ ძალიან ცოტა დროა, რაც დაიდო სოციალურ ქსელში. ის რაღაც 3-4 დღეა. რუსა, რა არის შენი ოცნება? მე ასე ვიტყოდი, თუ მიზანი. ჩემი ოცნება არის ვიცხოვრო შვიდად. ჩემი ოჯახის წევრები, პირველ რიგში ჩემი შვილი და ყველა ჩემი ოჯახის წევრი იყოს ბედნიერი, უდარდელი და ჯანმრთელი. და ჩემი სამეგობრო გარშემო, აი ცუდი არ გავიგო არავისე. და ეს ქვეყანა ძალიან მალე ღვთისწყალობით ფეხზე დადგეს და ძალიან მაგრად ვიყო. ჩვენიერი მიზნები, ამ ისე ვიტყოდი და სურვილები ამ ყველაფერთან ერთად და უახლოს მომავალში მართალია სამომავლო გეგმებზე მე უკვე აღარავის, არაფერს არ ვეკითხები ჯერჯერობით პანდემიიდან გამომდინარე დიდი კონცერტების ორგანიზებას და ზუსტად ეხლა, ზუსტადაც ეხლა ვაძალებს ხვებსაც და ჩემ თავსაც, რომ არ დავჯდეთ სახლში და ვიმოძრაო და ვიმუშაო და ახალში ძალიან ბევრი პრემიერა შედგა ამ დროის განმავლობაში და ბევრი სიმღერა ჩაიწერა. ეს ერთი პერიოდი რაღაცა ჩაცხრა, ეს ყველაფერი იმიტომ რომ დასტრესილი იყო ხალხი და ეხლა მე მგონი წამოვიდა და წამოვიდა და მე ყველას ხელს შეუწყობ და ყველას მივეხმარები, ვისაც ეს ჭირდება, მომღერლები საყურადღებო თუ ამბობ. რამდენი მომღერალი გვისმენს, წარმომიდგენი, ეხლა რა მოხდება ტელეფონზე, სულ ცოტა ხანში ეთერიდან რომ გავალთ. კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს მსმენელს, რომ 25 სექტემბერს რუსა მორჩილაძის საღამო გამართება შუაგულში, ეს არის წეროვანის ტერიტორიაზე. და აუცილებლად მოვისმენთ ახალ ნამუშევარს, რომელსაც რუსასთან ერთად გელა გნოლიძე და ღამის შოუს ბენდი ასრულებს, ხო სწორია? გოგოები ასრულებენ. ძალიან კარგი ვერსია, ჩვენ უკვე ძალიან შეგვიყვარდა, ამიტომ ჩვენს მსმენელსაც მიეცემა იმის საშუალება, რომ ეს ყველაფერი მოისმინოს. რუსა, პრინციპში ყველაფერზე არ გვისაუბრია, მაინც ბევრი თემა დაგვრჩა, რომელსაც არ შევეხეთ. და დიდი სიამოვნებით, როდესაც დიდი კონცერტი დაიგეგმება და მე ეჭვი მაქვს, რომ ყველაფერი 50 წლის უკვე გავხდი და 50 პლუს 1 უნდა გავაკეთო. მაგ დროისთვის პანდემია იქნება გამქრალი ეს ვირუსი. აღარ რას ფიქრობ, ფილარმონიას? ჯერ ფილარმონია. ლექსი არენას თუ სადმე უფრო დიდ ფილარმონიაზეა საუბარი. გასაგებია. და ხომ არ არის თქვათ შოუებთან დაკავშირებით რაიმე მოლაპარაკება უახლოს მომავალში, სადმე ხომ არ გიხილავთ? არა, იცი, შეთაშორისა არა. ჯერ არა. ჯერჯერობით არა. კარგით, როგორც კი რაიმე ახალს გავიგებ, აუცილებლად დაგირეკავ და პირდაპირ ეთერში ექსკლუზიურად ჩვენს ეთერში გავაჟღეროთ ეს ყველაფერი. ყველას დიდი მადლობა, ბიჭებო, მადლობა. მე მინდა მადლობა გადაუხადო რუსა მორჩილაძეს, მეც ძალიან მიყვარხარ იმისათვის, რომ იყო ჩვენთან ერთად და განსაკუთრებული ინტერვიუ შედგა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ 25 სექტემბერს, მაშინ როდესაც რუსას ნახავთ თავის მეგობრებთან ერთად, მე ასე ვიტყოდი, პროფესიონალ მომღერლებთან ერთად. ფილად ჩაიცვი, ცოტა გრილა და კიდე გრილა. რუსა, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ კომპოზიტორი, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ აი ზუსტად გავაკეთო აქცენტები მომღერალიც და კომპოზიტორიც, მე ასე ვიტყოდი. არაჩვეულებრივი ადამიანი რუსა მორჩილაძე იყო. გაგიადინებს საქმეს და ავტორ შემსრულებელი. კი, მაგრამ აი მაინც კარგია, მომღერალი, კომპოზიტორი, ავტორ შემსრულებელი და ასე მრავალი ჯილდოს მფლობელი და ასე შემდეგ. რუსა, კოცრინ და დიდი მადლობა.